მოგესალმებით, ეს არის გადაცემა თავისუფალი ეთერი მარიამ ჟღერიასთან ერთად. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი კი პარტია ქრისტიან დემოკრატების ლიდერი ბატონი გოჩა ჯოჯუა. მოგესალმებით ბატონო გოჩა. გამარჯობა, მოგესალმებით მარიამ, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. რამდენიმე დღის წინ, უბრალოდ გუშინ იყო თბილისში აქცია, სადაც ადამიანები აპროტესტებდნენ საწვავის ფას და ისინი მოითხოვდნენ საქართველოს ხელისუფლების ქმედითი ნაბიჯების გადადგმას, რასაც შემდეგ სხვადასხვა განცხადება მოყვა და დააკავეს კიდეც რამდენიმე ადამიანი. ამასთან დაკავშირებით გაკეთდა განცხადებები და მართველი პარტიამ გამოაცხადა, რომ ამასთან დაკავშირებით არაფრის გაკეთება არ შეუძლიათ, რადგან ეს ყველაფერი მომდინარეობს მიმდინარე მოვლენებიდან და რა თქმა უნდა არ არის საქართველოს გამონაკლისი. უფრო მეტიც, ირაკლი ღარიბაშვილმა სხდომაზე განაცხადა, რომ ერთ-ერთი ყველაზე იაფია საქართველოში. თქვენ როგორი დამოკიდებულება გაქვთ ამასთან დაკავშირებით და რას ფიქრობთ? მარიამ, ერთის მხრივ რასაკვირველია, ვერავინ ვერ გაექცევა იმას, რომ ფაქტი ნამდვილად არის ის, რომ სანქციებმა საბოლოო ჯამში გამოიწვია ის, რომ სარკისებური ასახვა ყობა არა მარტო რუსეთის ეკონომიკაზე, არამედ მთლიანად მთელ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებზე, ყველა ეკონომიკურ სტრუქტურას და მათ შორის ალბათ ნავთობპროდუქტებსაც პირველ რიგში დაეთყობოდა ეს და ეს მოსალოდნელი იყო. მაგრამ შეუძლია თუ არა ხელისუფლებას გარკვეულწილად ისე იმოქმედოს, რომ ეს დარტყმა ნაკლებად იყოს თქმნეული მოსახლეობისთვის. აქ ამაზეა საუბარი და რამდენად იყო მზად ამისთვის, ხო? ჩვენ თან ფასებზე ნავთობთან დაკავშირებით უკვე დიდი ხანია მიდის ასე ვთქვათ, პოლემიკა იმაზე, რომ არის თუ არა ხელოვნურად გაზრდილი ეს ფასები. ახსოვს, რომ თავის დროზე ოცნება ხელისუფლებაში როცა მოდიოდა, რეალურად ის ამბობდა ესეთ რამეს და საარჩევნო კამპანიაში იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ნავთობზე არ არის ჯანსაღი, ასე ვთქვათ, ფასები შექმნილი. მახსოვს გამომსვლელებიც, რომლებიც ეძახდნენ, რომ ერთი ლარი პირდაპირ მიდის სააკაშვილის ჯიბეში. მთელი რიგი ასე ვთქვათ ის იყო, რომ სქემებიც კი წარმოდგენილი, თუ როგორ ხდება მონოპოლიურად ფასების შენარჩუნება. ასე რომ რეალურად ხელისუფლებას ალბათ შეეძლო ის, რომ გარკვეულწილად მომზადებული დახვედროდა ამ პროცესს და არა მარტო ამ პროცესს, ხო? ანუ რეალურად საერთოდ არის თუ არა არა მარტო ნავთობთან დაკავშირებით, არამედ სასურსათო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ხელისუფლებას რაიმე მოფიქრებული აქვს თუ არა? ჩანს, რომ ჯერ კიდევ კოვიდის დროსაც კი მათ ვერ წარმოადგინეს პროგრამა, თუ როგორ შეიძლებოდა ეს დარტყმა, რაც მოყვებოდა, ვთქვათ, გარკვეულ მოვლენებს, რომლებიც ჩვენს მიღმა ო საქართველოს გარე, საქართველოს გარე შეხდება და არის ასე ვთქვათ ისეთი მსოფლიო პროცესები, როგორ შეიძლებოდა ამისი ან აცილება, ნუ აცილება თითქმის შეუძლებელია, მაგრამ როგორ შეიძლებოდა ისე წარემართა პოლიტიკა, რომ ტკივნეული ნაკლებად ყოფილიყო საქართველოს მოსახლეობისთვის. დღესდღეობით მიდის საუბარი, რომ აქციასთან დაკავშირებით, აი გაუქმდეს აქციზი. აქციზის გაუქმება გარკვეულწილად იწვევს იმას, რომ ბიუჯეტში შემოსავალი მცირდება და ისე ვთქვათ მოქალაქეზე როგორ შეიძლება ეს იყოს ასახული. ანუ რეალურად ხელისუფლებას ეს უნდა გაეთვალა. დიდი ხანი ამაზე მიდიოდა საუბარი. ყველანი ხედავდით იმას, რომ სანქციები და მუქარა მიდიოდა კარგახნით ადრე, ვიდრე პრაქტიკის ის რეალური გახდებოდა. ასე რომ შეიძლება თუ არა მომზადება ისეთი, თანაც ჩვენი ქვეყანა ხომ არ არის ძალიან დიდი ქვეყანა თავისი, ვთქვათ, რაოდენობით მოსახლეობის, ხო? შეიძლება თუ არა მომზადება ამისი, გვაქვს თუ არა ამისათვის სტრუქტურა, ინფრასტრუქტურა ისეთი შექმნილი, რომ ვთქვათ, მათი იმაში, რა ქვია, ბაზებში შეტანა მომხდარიყო, ნეფთობაზები. ანუ რეალურად შეიძლება თუ არა, რომ ვთქვათ, რაღაცნაირად აეცილებინა ეს ყველაფერი ხელისუფლებას. ჩვენ ხედავთ, რომ მათ ნაბიჯიც კი არ გადადგეს. არც ერთი მიმართულებით არ არის ფაქტობრივად ნაბიჯი გადადგმული, არა თუ ვთქვათ, მარტო ამ ბენზინის ფასებთან დაკავშირებით, ხო? მე მეშინია იმისი, რომ რეალურად ვთქვათ, იგივე, როცა ხორბალზე მიდის, ხო, საუბარი და აი ფილი შემოაქვს, ვთქვათ, შემოდიოდა და ალბათ ისევ გაგრძელდება, მაგრამ ხორბალი არა. რას გამოიწვევს ეს? ეს გამოიწვევს იმას, რომ რეალურად მეფრინველეობა, მესაქონლეობა სერიოზულ დარტყმას მიიღებს. ო, ანუ გაიზრდება პროდუქციის ფასები. მარტო ბენზინის ფასის გაზრდა კი არ მოქმედებს, თქვათ, პროდუქციის ფასების გაზრდაზე. არამედ კიდევ სხვა ძალიან ბევრი ფაქტორი, რომელმაც შეიძლება ქვეყანა ეკონომიკური კოლაფსის წინაშე დააყენოს და ჩვენი მოსახლეობა აღწევს პირდაპირ, შეიძლება ითქვას, რომ საშიმშილოდ არის გამოდებული. პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ ამ აქციის უკან ნაციონალური მოძრაობა იდგა. რეალურად ქართული ოცნება აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ერთადერთ ალტერნატივად
ყველანაირი საპროტესტო აქციის, ყველანაირი უკმაყოფილების უკან დაინახოს მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა. იმიტომ რომ რეალურად ისინი ასე ინარჩუნებენ ხელისუფლებას. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ახლა მართლა შეიძლება ჩვეულებრივი რამეა, ნებისმიერმა ოპოზიციურმა ძალამ შეიძლება გამოიყენოს არსებული რეალური პროტესტი იმისთვის, რომ ხელისუფლებას დაუპირისპირდეს. ეს ჩვეულებრივი რამეა, ესე უნდა ხდებოდეს, მაგრამ ქართულ ოცნებას აქვს ასე ვთქვათ, პირდაპირი გათვლა იმისი, რომ ყველაფერი, სადაც საქართველოში ხდება, ყველაფერს დაარქვას მხოლოდ და მხოლოდ ერთი სახელი, ეს არის ნაციონალური მოძრაობა და დაანახოს და შეინარჩუნოს ის ამომრჩეველი და შეინარჩუნოს ის განწყობა, რომ თუ არ იქნება ქართული ოცნება, მაშინ ერთადერთი ალტერნატივა ეს არის ნაციონალური მოძრაობა. ძალიან საინტერესო პასუხი გააკეთა პოსტი ვნახეთ გიორგი მშვენიერაძეს ჰქონდა დაწერილი, რომ თუ ისინი ფიქრობენ, რომ ამ აქციის უკანა ნაციონალური მოძრაობა იდგა და მათი მხარდამჭერები იყვნენ ეს ადამიანები, გამოვიდნენ და კონტრაქცია ჩაატაროსო იმ ადამიანებმა, ვინც უჭერენ მხარს ქართულ ოცნებასო და საინტერესო იყო ეგ. ბატონო გოჩა, ჩვენ ვახსენეთ ნაციონალური მოძრაობა და მათგან ხშირად ისმის და ისინი აჟღერებენ ხოლმე მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებასთან დაკავშირებით იმ მიზეზს, რომ ის მნიშვნელოვანი ფიგურაა და დიპლომატიურად მნიშვნელოვანი ადამიანია რუსეთ-უკრაინაში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე. ასევე ბოლო ერთ-ერთი განცხადება იყო აკაკი მინოშვილის, როდესაც მან პირდაპირ თქვა, რომ ეშინიათ მიხეილ სააკაშვილის თავისუფლების პუტინის რეჟიმს და დღევანდელ ხელისუფლებას. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი დამოკიდებულება გაქვთ საქართველოს ექსპრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებასთან დაკავშირებით? ის რომ მიხეილ სააკაშვილი მნიშვნელოვანი ფიგურაა, ახლა ეს ჩვეულებრივი რამე ნამდვილად არის, ოღონდ ამ მნიშვნელობასაც აქვს ასე ვთქვათ თავისი კიდევ ვთქვათ განმარტებები და მნიშვნელობები. რეალურად რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი, რომელიც სინამდვილეში ეს არის უფრო დიდი კონფლიქტი, ვიდრე ვთქვათ ორ სახელმწიფო შორის არსებული საომარი დაპირისპირება, რეალურად მიხეილ სააკაშვილს თავის დროზე აქვს გავლილი და ასეთ სიტუაციაში ჩვენ ვიყავით, თუმცა მასშტაბი რასაკვირველია გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა და უკრაინა არის ევროპაში ყველაზე დიდი სახელმწიფო, აქედან გამომდინარე მასშტაბებიც რასაკვირველია იყო როგორც საომარი მოქმედებების, ასევე რეაგირების ამ საომარ მოქმედებებზე და იმ შექმნილ სიტუაციაზე მთელი მსოფლიოსი განსხვავებული. თორემ ჩვენ აგვისტოს ომის დროს ფაქტობრივად იგივე მდგომარეობაში ვიყავით და გარკვეული გაკვეთილები აქედან ალბათ უკრაინასაც უნდა აეყო. რაც შეეხება იმას, რომ სააკაშვილის გამოსვლა იმოქმედებდა თუ არა, რაიმე დადებით შეძენდა თუ არა უკრაინას, არ ვიცით, იმიტომ რომ რაც არ მომხდარა, ვთქვათ, ამის ანალიზის გაკეთება ძალიან ძნელია და უმადური საქმეა საერთოდ, რომ ვთქვათ, რაღაც პროგნოზების კეთება. რეალურად ოღონდ შეიძლება ერთი რამის თქმა, რომ სააკაშვილის გამოსვლა ალბათ კიდევ უფრო მეტად პიარული თვალსაზრისით ალბათ რაღაც გარკვეულ, თუმცა ვერ ვიტყვით იმასაც, რომ ვთქვათ, უკრაინას აკლდა პიარი, საკმაოდ კარგად იყო მომზადებული და სხვათა შორის შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ახლა გავხდით მოწმენი იმისა, თუ როგორ შეიძლება საომარი მოქმედებების დროს სასაგროლა ყოველთვის იყო აგიტაციას, ანუ იმგივე პიარს, პროპაგანდას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ნებისმიერი ომის დროს, მაგრამ ჩვენ ახლა ფაქტურად ხედავთ, რომ ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ია რაღაც იქცა სწორედ. ხმა გამოგერთოთ ბატონო გოჩა. მოიგებავს. ჩაიხედე. აქედან სააკაშვილის ვთქვათ გარეთ გამოსვლა, ოღონდ აქ მნიშვნელობა მეორე რამესა, შეიძლება სააკაშვილის გარეთ გამოსვლა დავარქვათ ის, რომ რამდენად შესაძლებელი იყო ეს, ხო? რა ფორმით უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი გაკეთებული. ფიქრობ იმასაც, რომ სააკაშვილის კითხვის ნიშნები, რომელიც ჩვენ ჰქონდა და სწორედაც აგვისტოს ომთან დაკავშირებით გარკვეულ პოლიტიკურ ძალებს ბევრი კითხვის ნიშანი ჰქონდა იმასთან დაკავშირებით, შეიძლებოდა თუ არა ამომის თავიდან აცილება იყო, თუ არა ხელისუფლების ყველა მოქმედება შესრულებული ისე, რომ თავიდან აცილება იმ შედეგების, როგორიც დადგა, შეიძლებოდა თუ არა ამ შედეგების აცილება, ასევე სწორად მოქმედებდა თუ არა ჩვენი შეიარაღებული ძალები, სწორად იყო თუ არა ჩატარებული ყველა ოპერაცია. ეს კითხვები, იმიტომ რომ კითხვებია კონდორთან დაკავშირებით, კითხვებია იმასთან დაკავშირებით, თუ წინააღმდეგობის გაწევის დროს, თქვათ, რაც ხდებოდა ცხინვალის რეგიონში და თქვათ, ის მოქმედებები რამდენად სწორად იყო. აი ეს ყველაფერი დარჩა მიღმა და სინამდვილეში სააკაშვილს ასამართლებენ ისეთ ბრალდებები, ისეთია, რომლის მიმართაც ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ასეთი ბრალდებების ფონზე
თქვა, შეიძლება და მსუბუქად მიდგომოდა ხელისუფლება. თუმცა კიდევ ვიძახი, სინამდვილეში კითხვები ისევ ბევრი დარჩა. ისევე როგორც დარჩა ალბათ ზელენსკისთან მიმართებაში კითხვები, იმიტომ რომ ფაქტობრივად, როდესაც ომი დამთავრდება, მერე უნდა იყოს ასე ვთქვათ, კითხვებზე პასუხი გაცემული. ანუ სააკაშვილი დღეს რომ გარეთ ყოფილიყო, ერთადერთი რისი თქმა შეიძლება, აი პროგნოზი რისიც გაკეთება შეიძლება, ეს არის რომ დღეს ჩვენ შეიძლება უფრო დიდ შარში ყოფილიყავით გახვეული, ვიდრე თუნდაც ქართული ოცნების ის პასიური დამოკიდებულება. ანუ არის ხანდახან სიტუაცია, რომ არის ზოგჯერ თქმას ჯობს არათქმასა, ზოგჯერ თქმითაც დაშავდების. ქართული ოცნება დღეს რომ არაფერს არაკეთებს, არც ეს არ არის კარგი, იმიტომ რომ აქტიური პოლიტიკა იყო საჭირო გაეტარებინა მას, ხო? აი ჩვენ ნახეთ, რომ დღეს პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჩამოვიდა. სინამდვილეში ჩვენ უნდა ქონოდა ძალიან აქტიური ვიზიტები და პირველ რიგში უნდა ქონოდა ეს ვიზიტები ბაქოში, თურქეთში, მერე უნდა დაგვებალანსებინა ეს ყველაფერი, აუცილებელი იყო ერევანში ჩასვლა და ამის მერე რასაკურველია, უნდა გვეფიქრა იმაზე, რომ იგივე პოლონეთი ალბათ, რომელიც ყველაზე აქტიურადაა ჩართული და მერე ის ქვეყნები, რომლებიც შედარებით სხვა პოზიციას იკავებენ, ეს არის გერმანია, საფრანგეთი, რომელთა ძველი ევროპა, ასე დავარქვათ, აი მათთანაც კი აუცილებელი იყო ეს ქმედებები, არის განსახორციელებელი, არ შეიძლება მარტო ერთი ადამიანის პირადი ურთიერთობები განსაზღვრავდეს. დიდი მნიშვნელობა აქვს პირადი ურთიერთობებს. ბატონო ბაჭარაძე, ახსენეთ, ნაციონალური მოძრაობა და მიხეილ სააკაშვილი ყოფილიყო ხელისუფლებაში, უფრო დიდ შარში ვიქნებოდითო და ხშირად აკეთებენ ახლა განცხადებას ქართული ოცნების წევრები, რომ დღევანდელი ხელისუფლება, რომ ისინი ცდილობენ ჩვენი ქვეყნის ომში ჩათრევას. როგორ ცდილობთ ეს, როგორ ფიქრობთ, რამდენად რეალურია საფრთხეების, რომ ცალკეულმა ძალებმა ომში ჩაითრიონ ჩვენი ქვეყანა? ომში ჩათრევა, როდესაც არის საამისო პირობები, არათუ პოლიტიკურ ძალა, შეიძლება პიროვნებამაც კი გააკეთოს თავისი მოქმედებით, ეს და ესეთი რაღაცები ხდება. მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის, როგორც ომამდე ორპოლუსიანი იყო ქართული პოლიტიკა და ქართული ოცნება ცდილობდა, რომ ერთადერთ პოლუსად გამოეჩინა სწორედ ნაციონალური მოძრაობა და აი მითი გაემართლებინა თავისი ყოფნა, რომ მე თუ არა ვარ, მოვა სააკაშვილი, საომარი მდგომარეობის დროსაც რეალურად ჩვენ ხედავთ ერთ რამეს. ერთ მხარეს არის თითქოს კაპიტულანტური და ასე აფასებს კაპიტულანტურს ეძახის და პრორუსულს და პირდაპირ რუსის დასრულ ხელისუფლებას ეძახის ნაციონალური მოძრაობა და ის პასუხობს, რომ ეს არის ომის პარტია, რომელსაც ომისკენ მიღავს საქართველო. და შუაში ამ ორ პოლუს შორის არის ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, შანსი იმისა, რომ ქვეყანამ თავისი პოლიტიკა წარმართოს მოქმედებების, ასე ვთქვათ, ხელისუფლების მოქმედებების ხედვის, თუ როგორ შეიძლება ეს განავითარო. ანუ ისევ ორპოლუსიანობა გრძელდება. ერთი მხრივ კაპიტულაცია, მეორე მხრივ ომი. არ შეიძლება რომ ქვეყანა ასეთ დამოკიდებულებაში იყოს, იმიტომ რომ ეს ორპოლუსიანობა სინამდვილეში სწორედ დღეს რასაც უყურებთ სოფლიოში რაც ხდება, არის სწორედ პრინციპი, იქნება ქვეყანა ერთპოლუსიანი, იქნება ორპოლუსიანი, ანუ დაპირისპირებაში მყოფი, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატები, დასავლური სამყარო და რუსეთი, თუ იქნება მრავალპოლუსიანი. ხო, იმისათვის რომ შვიდობა შენარჩუნებული იყოს და იმისათვის რომ განვითარება შეძლოს დანარჩენმა, ასე ვთქვათ, სოფლიო, დანარჩენმა სუვერენულმა სახელმწიფოებმა, ყველაზე მისაღები ფორმა სწორედ არის მრავალპოლუსიანობა, ხო? იმიტომ რომ რეალურად განვითარების მეტ საშუალებას იძლევა, არჩევანის მეტ საშუალებას იძლევა, ზღვევების რისკების მოხსნის ძალიან ბევრ საშუალებას იძლევა, როცა სოფლიოშია მრავალპოლუსიანი დამოკიდებულება და თქვენ წარმოიდგინეთ, როცა ერთ პატარა ქვეყანაშია საუბარი. აქაც დამღუპველია, როგორც ერთპოლუსიანობა, ანუ ავტორიტარული რეჟიმი, როცა არსებობს და მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალა და ვიცით ასეთი ქვეყნები, ნუ მათ ასეთი არჩევანი გააკეთეს და ასე ცხოვრობენ. არის ორპოლუსიანი, როგორც ერთ-ერთი ჩვენა ვართ, ეს არის ორპოლუსი ნაც მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის უნდა იყოს მხოლოდ ასე ვთქვათ, ინტერესები დალაგებული, გაყოფილი, მხოლოდ ისინი უნდა იყოს მოქმედი აქტიური, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალები და რეალური გავლენის მქონენი და არის მრავალპოლუსიანი, სადაც მეტი საშუალება ეძლევა როგორც მოქალაქეს, ისევე ნებისმიერ სტრუქტურას, ნებისმიერ ასე ვთქვათ სისტემას, რომელიც შეიძლება იყოს ჩამოყალიბებული, რომ განვითარების მეტი საშუალებები ჰქონდეს და ადამიანი რასაკურველია მეტად არის დაცული, იმიტომ რომ მეტი საშუალება აქვს იმისი, რომ თავი სიასტრობები გამოიყენოს. აქ ამაზეა საუბარი. შევძლებთ რომ ორპოლუსიანიდან გადავიდეთ მრავალპოლუსიანზე. ხო, იმიტომა ჩვენთან ხშირად არის მესამე. სინამდვილეში მესამე ფიგურალურია. მესამე არ ნიშნავს ერთ მესამეს, ხო მარტო? მესამე ნიშნავს იმას, რომ ორპოლუს შორის რაც შეიძლება მეტი დაშორება იყოს, იმიტომ რომ შევხედოთ მათ პოლიტიკას. აი კიდევ ვიძახი, ომსა და კაპიტულაციას შორის ისინი სხვას ვერაფერს ვერ ხედავენ. არადა მთელი შრეა, ხო,
უკმედებების, იმისათვის რომ ქვეყანა განვითარდეს, იმისათვის რომ აცილებული იყოს საფრთხეები, იმისათვის რომ ნაკლებად დავზიანდეთ. ხო ეს არის როგორც საომარ მდგომარეობაში ნაკლებად დავზიანდეთ, ისევე ეკონომიკურად რომ ასე ვთქვათ, ნაკლებად დავზიანდეთ და პირიქით ვეცადოთ რომ ამ შეკვილ ურთულესი მდგომარეობიდან ქვეყანა გამოვიყვანოთ, იმიტომ რომ ხანდახან კრიზისები და ხშირ შემთხვევაში ესეა, კრიზისები შანსებსაც მეც იძლევა. და ქვეყანას ნამდვილად აქვს შანსები იმისი, რომ ასეთი დაპირისპირების ფონზე პირიქით გამოვიდეთ უფრო ძლიერები, გამოვიდეთ უფრო მეტად დაცულები. ხო, იმის მაგივრად რომ ამაზე ფიქრობდეს ქართული პოლიტიკური სპექტრი და საზოგადოებაც. საზოგადოებაზე ვაფიქრებთ ხოლმე და მხოლოდ ინფორმაციას დაპირისპირებული ტელევიზიების მიხედვით, ხო? ერთ მხარეს ხანდახან გეგონება, რომ აი ხმა გამოგერცოთ ბატონო ბაჭო. ეს არის ობა რომელიც ჩვენ გვაქვს დღესდღეობით. რუსეთ-უკრაინის ომი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე დიდი დაპირისპირება ამ სოფლიოში და უკვე გავიდა თვეზე მეტი. ბატონო გოჩა, თქვენ როგორ შეაფასებდით საერთაშორისო პოლიტიკაში არსებულ ვითარებას? მე მინდა რომ თან ნატოს და საქართველოს პოზიციაც ჩავრთოთ ამაში. რა არიცით, ეს ომი სინამდვილეში თუ შევხედავთ, ეს არ არის მართლაც მხოლოდ და მხოლოდ ორ სახელმწიფო შორის კონფლიქტი და ორ მეზობელ შორის კონფლიქტი. ორ სისტემა შორის კონფლიქტია. ჩვენ ყველანი ვხედავთ ერთხელ რომ სინამდვილეში ამერიკის შეერთებული შტატები პირდაპირ აცხადებენ, რომ სოფლიო წესრიგი, რომელიც აქამდე იყო და მისი მეთაური და მისი ასე ვთქვა წარმართველი ამ სოფლიო წესრიგში იყო დასავლეთი, ანუ შეიძლება ვთქვა ნატოს ქვეყნები და იყო ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერობით, მათ სურთ რომ ეს შეინარჩუნონ და სწორედ ამის გამო ის იმას პირდაპირ აცხადებენ და ამბობენ რომ აი ჩვენა ვართ წარმართველები, ჩვენ უნდა ვიყოთ ასე ვთქვა სახელმწიფო რომელიც ლიდერი იქნება სოფლიოში ამ ასე ვთქვა თუ როგორ უნდა განვითარდეს სოფლიო და არა მარტო ლიდერი იქნება იმაში, ანუ თვლიან რომ მათ მიერ გადანაწილებული, მათ მიერ შექმნილი თამაშის წესები არის ყველაზე საუკეთესო და ამიტომ მათ აქვთ უფლება სოფლიოს ნებისმიერ კუთხეში ჩაერივნონ, სოფლიოს ნებისმიერ კუთხეში შეასრულონ განმანთავისუფლებელის, პოლიციელის, დამცველის და ასე შემდეგ. აი ესეთი უფლებების მქონე ქვეყნა თვლის ის თავის თავს. რასაც რეალურად აი დღესდღეობით ვხედავთ, რომ და თქვათა შორის ეკონომიკური სისტემებიც ისევე არის აწყობილი, როგორც ასე ვთქვათ ისინი განსაზღვრავენ. აი სოფლიოში ახლა იცვლება ყველაფერი და ჩვენ ვხედავთ ერთ რამეს, რომ მინიმუმ სამი ასე ვთქვათ ძლიერი მოთამაშე, საიდანაც ამ სამიდან ყოველ შემთხვევაში ორი ერთად ყველა ვარიანტში აბალანსებს უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებს, ეს არის ჩინეთი და რუსეთი. ხო? ამის გარდა არის ევროპა, რომელიც ისიც ცდილობს რომ თავისი ასე ვთქვათ ეკონომიკური სივრცე შექმნას, ეს იყოს სწორედ რომ ევრო არის გარკვეულწილად პასუხი იმაზე რომ დოლარით არ ხდებოდეს ყველა უკვე ასე ვთქვათ ერთადერთი ვალუტა ის არ ყოფილიყო და ჩვენ ხედავთ იმასაც რომ თანდათანობით ჩინეთიც, რუსეთიც, გარკვეულწილად ინდოეთი რომელიც ამ ორს ჩამორჩება, მაგრამ ვებერთელა ქვეყანა და დანარჩენი ქვეყნებიც ჩართულები იყვნენ პროცესში და მათაც თავიანთი სუვერენი გააჩნდათ არა მარტო ასე ვთქვათ სამხედრო საკითხებში, სამხედრო პოლიტიკურ საკითხებში, არამედ ეკონომიკაშიც. აი ეს გარდაქმნა მოხდება ჩვენ თვალწინ, რომელიც ძალიან რთულად, ძნელად, მაგრამ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს თვალწინ მოხდება ეს და ალბათ ამას დიდი დრო არ დაჭირდება, ეს პროცესი დაწყებულია და თანდათანობით გამოჩნდება მისი კონტურები. ხო, აი ჩვენ ვნახეთ, რომ მაგალითად რეგიონში საინტერესოა, ხო, თვითონ აი თქვა თურქეთის, ირანის როლი, ხო, ამ გუშინ სტამბულში იყო შეხვედრა, ხო, ბელორუსიიდან თანდათან გადმოვედით უკვე სტამბულში და გარკვეულწილად ჩანს, რომ თურქეთს აქვს თავისი ნატოსგან განსხვავებული ინტერესები. ხო, ეს ბუნებრივადაც ესეა, ხო, თურქეთი განსხვავდება იმ ნატოს დანარჩენი წევრი ქვეყნებისგან. ყველაფერს თავი დავანებოთ, რელიგიურად მუსულმანური ქვეყანაა და მას ვთქვათ თავისი ისტორია, თავისი კულტურა და სხვაგვარად უყურეს. მისი ინტერესებიც სფერო სხვაგან არის, ხო, ვიდრე ვთქვათ ევროპისა, ხო? ჩვენ ხედავთ ისინი ძალიან აქტიურები არიან სწორედ მუსულმანურ ქვეყნებთან ურთიერთობაში. ნატოსგან ნატოს არმიცა საშუალება იმისი, რომ მისი ტერიტორია გამოყენებული ყოფილიყო ერაყის დასაბომბად, ხო? ანუ გაიყო მათი ინტერესები. თალიბებთან მასვერე რაც ნატომ და არა მარტო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ფაქტიურად დამარცხდნენ და წააგეს,
ავღანეთიდან ვახსოვს როგორც გამოვიდნენ, პირველი თურქეთი იყო, ვინც შესთავაზა თავისი დახმარება თალიბებს, ხო? ანუ რეალურად ჩვენ ხედავთ იმას, რომ სოფლიო იცვლება და სოფლიო სხვანაირი ხდება. იყო ასე ვთქვათ, ერთგვარად დაბალანსებული საბჭოთა კავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, ეს იყო ნატო და ვარშავის ხელშეკრულება, ეს ბალანსი საბჭოთა კავშირის დაშლის მერე უკვე აღარ არსებობს და რასაკურველია ბუნებრივია მოხდებოდა უკვე მსოფლიოში დიდი ცვლილებები. ამას დიდი ხანია ველოდებოდით უკვეა, ოღონდ ეს ცვლილებები ტკივნეულად მიმდინარეობს და აქ არის სწორედ საუბარი იმაზე, შეიძლებოდა თუ არა ამ საშინელი ტრაგედიების თავიდან აცილება. ეს არა მარტო რუსეთს, ხო, ეს მარტო რუსეთის პასუხისგებლობა კი არ არის, როცა ტრაგედიების აცილებაზეა საუბარი, ხო? ასევე პასუხისგებლობა არანაკლებია საქართველოს, ამერიკის შეერთებული შტატების და ნატოს ქვეყნების და დანარჩენი ასე ვთქვათ იმ ქვეყნებისაც, სადაც ხდება ხოლმე თქვათ ასეთი ტრაგედიები. ამიტომ ლაპარაკობთ ჩვენ, შეგვეძლო თუ არა აცილება ომის საქართველოსში, შეიძლებოდა თუ არა აცილება ომის უკრაინაში, ეს კითხვები მუდმივად იქნება, თუმცა პასუხი რასაკურველია იმათ, ვინც იომეს, ისინი თქვენ რასაკურველი არ შეიძლებოდა. ქვენ ახსენეთ გუშინდელი შეხვედრა რუსეთ-უკრაინის წარმომადგენლებს შორის და უკრაინამ ამ თქვა, რომ ნატოში გაწევრიანებაზე უარს იტყვის იმ შემთხვევაში, თუ ის მიიღებს სრულ უსაფრთხოების გარანტიებს, რომელსაც ითვალისწინებს ნატოს მეხუთე მუხლი. როგორ ფიქრობთ, რას უნდა ველოდოთ ამის შემდეგ? რათანხმდება ნატო ამაზე? რა არის, მოდით, სხვადასხვანაირი ფორმულირებები აქვს ხოლმე ადამიანებს და იგივე საკითხს. სხვადასხვანაირი შეფასებები აქვს ხოლმე, ხო? თქვენ წარმოიდგინეთ, იქამდეც კი დადის, რომ მაგალითად რო ავიღოთ, აგვისტოს ომი არის ნაწილი ადამიანების, რომლებიც თვლიან, რომ ეს ომი მოიგეს, საქართველოს მოიგო. გოჩა, მეორე საკითხიც არის, რამდენად დათანხმდება რუსეთი ამაზე, იმიტომ რომ პუტინს არ გაუკეთებია ჯერ არანაირი განცხადება, რამდენად დათანხმდება და რამდენად შეიძლება, რომ ვენდოთ რუსეთს ამ შემთხვევაში? ერთი თვეზე მეტი გავიდა, რომ მათი ეს ოპერაცია გრძელდება და ერთი თვეზე ისინი უბრალოდ ასე დაიწყებენ. მარიამ, საერთოდაც ამ საქმეში ნდობა არდობის საკითხი არ არის, არსებობს რაღაც გარკვეული მიზანშეწონილობები. იმიტომ რომ ჩვენ ლაპარაკობთ, როცა პოლიტიკაზეა საუბარი, როცა სახელმწიფოებს შორის ურთიერთობებზეა საუბარი, არის მიზანშეწონილობა და რისი შესაძლებლობა გაქვს. ხო, ნათქვამია, ეს არის ჩვეულებრივი და რეალობაც არის, რომ ნებისმიერი ხელშეკრულება ხახშე შემთხვევაში იდება, იმიტომ რომ მე ის დაირღვეს კიდევაც, ხო? ანუ რთულია, ვერ ვიტყვით, არის თუ არა რაიმე გარანტია რაიმესი, ხო? იმიტომ რომ ესეთი გარანტიები ხახშე შემთხვევაში დარღვეულა, მაგრამ არსებობს მოცემულობა, რომელიც გვაქვს. ხო, რუსეთისთვის მთავარი ამოცანა არის, ის აცხადებდა ამას და დეკლარირებდა, ხო, 8 წლის განმავლობაში ამბობდა, რომ აი წითელ ხაზებს აი აქ და გავავლება. აი არ შეიძლება, რომ ჩვეულებრივად არის ეს შენი უსაფრთხოება, არ უნდა იყოს იმ დონეზე, რომ ჩემთვის წარმოადგენდეს საფრთხეს. ხო, ანუ რეალურად როგორ არის, ჩვენ კი გვინდა ჩვენი უსაფრთხოება, ხო? რატომაც არა, თქვა ნატოში რომ ყოფილიყავით, ამით უსაფრთხოდ ვიქნებოდით რუსეთთან დამოკიდებულებაში. თუმცა სრული გარანტია მაინც არაფერს არ შეიძლება ყოფილიყო, იმიტომ რომ კიდევ ამბობ, არაფერი არ არსებობს გარანტირებული ამ ქვეყანაში. შეიძლება თუ არა თქვა რუსეთისთვის იყოს მისაღები და რა შეიძლება იყოს მისაღები? ის რასაც ამბობდა და ის რასაც აცხადებდა ამ კონფლიქტის დაწყებამდე. ხო, ეს მისთვის თავარი იყო, რომ რუსულენოვანის მოსახლეობა, სადაც რუსულენოვანი კი არა, რუსები დასახლებული მოსახლეობაზე იყო საუბარი, რომ იქ ყოფილიყო მინიმალურად ფედერაციული ასე ვთქვათ სტრუქტურა, რომ მათ ჰქონოდათ დაცვის უფლება თავისი საკუთარი კულტურისა და ენისა, ამის გარდა მათ ჰქონოდათ პოლიტიკური უფლება, რომ იმ შემთხვევაში თუ კი ცენტრალური ხელისუფლება უკრაინის გადადგავდა ნაბიჯს ნატოსკენ, მათ ჰქონოდათ ვეტოს უფლება. ანუ რეალურად მათ შესთავაზეს ერთგვარად გარკვეულ წილად, აი ნეიტრალიტეტზე ხშირად არის ხოლმე ლაპარაკი, გარკვეულ წილად თავდაუსხმელობის და დაცვის ფაქტის იყო, რა ქვია, აქტი, რასაც ის თავაზობდა, რომ არ შემოიყვანო სხვა ქვეყნის ჯარები, მე შენთან არ შემოვიჭრები ამორ ტერიტორიაზე. ყირიმზე აღარ არის ლაპარაკი, ყირიმს რუსეთი თვლის მათი იყო მუდმივად, აქაც ხშირად არის ხოლმე შედარებები და არ შეიძლება შედარებები გავაკეთოთ, იმიტომ რომ ისტორიულადაც და ძალიან ბევრი ფაქტორიდან გათვალისწინებით განსხვავდება ხოლმე ქვეყნებს შორის, თუ მდგომარეობების შედარებაზეა საუბარი, ხო? ანუ რეალურად ის, რაზეც ახლა მედის საუბარი, დათანხმდება თუ არა რუსეთი ამას? რამდენად დაცული იქნება ახლა ნატოს მეხუთე მუხლიც კი ხანდახან შეიძლება აღმოჩნდეს, ნატოს მეხუთე მუხლიც კი არ ამუშავდეს. ო, ესე ჩვეულებრივი რამეა. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში დგება იქაც მიზანშეწონილობის საკითხია, ღირს თუ არა მსოფლიო ომის დაწყება.
ხო ბირთვულ შეერაგებაზეა ლაპარაკი. იყო პერიოდი, როდესაც საბჭოთა კავშირის სიძლიერე ისეთი დიდი იყო, რომ კუბაზე მიდიოდა კონფლიქტი, ატომური, ასე ვთქვათ, ქობინების შეეტანათ და ამის გამო მოხდა კონფლიქტური სიტუაცია შეიქმნა, იმიტომ რომ მაშინ არ არსებობდა ტექნოლოგიურად იარაღი, რომელსაც ერთი კონტინენტიდან მეორე კონტინენტზე, ან ბალისტიკური რაკეტებზეა საუბარი. მაშინ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ხოლო ბალანსი როგორ იქნებოდა? დამთავრდა იმით, რომ როგორც ნატომ გაიტანა თურქეთიდან ატომური ქობინები, ისე გაიტანა კუბიდან საბჭოთა კავშირმა მაშინ. მაშინ ვარშავის ხელშეკრულება იყო. იქ სადაც ახლა დგას ნატოს ჯარები, მაშინ იდგა საბჭოთა კავშირის ჯარები. ანუ ბალანს თუ შევხედავთ, ხო, რუსეთი მაშინ ბევრად უფრო ძლიერ პოზიციაში იყო. დღევანდელი სიტუაცია სრულიად განსხვავებულია. დღეს მის ტერიტორიასთან, მის მეზობლად მიმდინარეობს ნატოს, ასე ვთქვათ, ჯარები დგან ან ვარშავის ხელშეკრულების ქვეყნებში, ყოფილ ქვეყნებში და ბრძოლა მიმდინარეობს უკრაინაში, ყველაზე, ასე ვთქვათ, სლავურ ქვეყანაში და ყველაზე ახლო ქვეყანაში რუსეთისათვის, ახლო თავისი კულტურული გაგებით, იმიტომ რომ ეს ერთიანი ქვეყანა იყო ერთდროს, ხო? ანუ რეალობები სრულიად განსხვავებულია. ოღონდ აქ მოთამაშეები ჩინეთი და ინდოეთი, საუდის არაბეთი, ფლენა მუსულმანური სამყარო შემოდის და სოფლიო უკვე განსხვავებულია. ასეთ სიტუაციაში გარანტიების აღება არ ხდება მარტო ერთ ქვეყანასთან ან ორ ქვეყანასთან დამოკიდებულებაში, ხო? გარკვეულ წილად საინტერესოა საქართველოსთვის რა შეიძლება იყოს გარანტია. საქართველოს თავისი კულტურა. უბრალოდ რაღაცა დაკავშირებით მინდა კითხვით ნეიტრალიტეტზე რო ვისაუბროთ, რო გვითხრათ თქვენი დამოკიდებულება, ჩნდება კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ აი მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე საქართველოს ხომ არ უნდა იფიქროს ნეიტრალიტეტზე. თქვენ რას ფიქრობთ? რას ფიქრობდა უკრეთ მარიამ რაზია საუბარი? სანამ ჩვენთან ხო ესეა, თუ ვინმე თქვა ქვეყანა, რომელსაც თან რუსეთს ვისაუბროთ, ხო? თუ რუსეთი გთავაზობს რამეს, ეს აუცილებლად ცუდია, იმიტომ რომ ჩვენთვის არ შეიძლება, ასე ვთქვათ, დადებითი იყოს, ხო? იმიტომ რომ ამ ქვეყანას დაპყრობილი აქვს შენი ტერიტორიის ანექსირებული და საერთოდ ცნო დამოუკიდებლობა შენი ქვეყნის ორ ნაწილზე, ხო? მაგრამ სანამ რუსეთში იყოდნენ, ამას მანამდეც ჰქონდა, ამის ამ პოზიციებზე ვიყავი, სამი წელი წინ ვაპარაკობდი იმას, რომ აუცილებელია და ბუნებრივადაც ლოგიკურად რომ ვიმჯდოთ. ჩვენი ორი მეზობელი, ხო, აზერბაიჯანი და სომხეთი. ჩვენ ვარ შეიძლება რომელიმე მხარე ვიყოთ. იმიტომ რომ პრაქტიკულადაც ვუავიღოთ, თუ ჩვენ რომელიმე მხარეს დავდექით, მაშინ მესამე წააგებს, იმიტომ რომ ორით ერთზე წააგებს და რას ნიშნავს ეს წაგება? ეს ნიშნავს, რომ ის თაობა, რომელიც გაიზდება იმ წაგების მერე, შენი მტერი იქნება, ხო, მუდმივად, იმიტომ რომ ის იგრძნობს თავს დაჩაგრულად. ხო არ გაწყვიტავ ხო იმ ხალხს, ხო, რომც მოინდომო კიდევაც ასეთი საშინელება, რომც იფიქრო კიდევაც, რეალურად ამას ვერ მოახერხებ, ხო? აქედან გამომდინარე, უნდა იყოს, შენ უნდა ეცადო ერთ რამეს, რომ მაქსიმალურად ეს ორი ქვეყანა, რომელიც ერთმანეთთან დაპირისპირებულია და რამოდენიმეჯერ ქონდა ომი, შენ იყო ის მხარე, რომელიც მათ გააშველებს. შენ იყო ის მხარე, რომელიც მათ ორივე შეუკვნის ისეთ გარემოს, რომ თანაარსებობა იქნება შესაძლებელი. ზუსტად ამ პრინციპით რო გავყვეთ, ხო, იმის გამო, რომ აზერბაიჯანი თავისი ეთნიკურობით, თავისი ენით არის თურქი, მაგრამ თავისი რელიგიით არის ირანთან ახლოს, ხო, ანუ რეალურად აზერბაიჯანი თავიდან იმწუთავსვე უკვე ორი სახელმწიფოს, მინიმუმ ორი სახელმწიფოს ინტერესს წარმოადგენს. ორი სახელმწიფოსთან აქვს მას გარკვეული ისეთი ურთიერთობები, რომელიც ახდენს გავლენას რეგიონში. მე ჩავთოთ, ასე თქვა, წავიდოთ სომხეთთან ურთიერთობაში, როცა შემოვდივართ, ხო? სომხეთს მუდმივად თურქეთთან დაპირისპირების გამო ირანი იცავდა, ხო? ანუ ირანი ასევე ჩართულია. რუსეთი, რომელსაც ასევე სომხეთის სახელმწიფოებრიობის ბოლო თქვა აღდგენა, გარკვეულწილად რუსეთის დამსახურებაც იყო, ხო? და სხვა ვალდებულებები აქვს ერთმანეთთან. სამხედრო ეკონომიკურ კავშირშია სომხეთი და რუსეთი ახლა ერთმანეთთან. ანუ რეალურად 3 პლუს 3-ზე როცა არის ლაპარაკი, ეს არის ბუნებრივი ფორმულა იმისი, რომ რეგიონში იყოს ბალანსი. და თუ ამას მივამატებთ საქართველოს, რომელსაც ყველაზე მეტად სომხეთს და აზერბაიჯანსაც მეტად აქვს კავშირები ევროპასთან და ვართ პირდაპირ, ასე ვთქვათ, ევროკავშირთან, მე ამ შემთხვევაში გულისხმობ, კულტურულადაც კი მუდმივად მასში ვიყავით, იმიტომ რომ სოციალური წყობა ჩვენი ასეთი იყო, კულტუროლოგიური წყობა ჩვენი ასეთი იყო. ანუ რეალობაში ევროპას უნდა გთავაზობდეთ იმას, რომ გარკვეულად მათი გავლენის, მათი ეკონომიკური, პოლიტიკური გავლენის გამოყენება მოხდეს რეგიონში. სწორედ ჩვენ ვიყოთ ის სახელმწიფო, რომელიც ეცდება, რომ ევროპასთან ერთად შემოიტანოს ის წესრიგი, რომელიც წესრიგიც შეიძლება ითქვას, რომ გახდეს, იქცევა თუნდაც ამ კავკასიის რეგიონში ერთ-ერთ ინსტრუმენტად იმისა, რომ აქ იყოს სწორად თანაარსებობა, განვითარება იყოს. ანუ რეალურად ჩანს, რომ ნეიტრალურობა სწორედ ამაში უნდა იყოს გამოხატული. ნეიტრალურობა არ ნიშნავს, რომ შენ არ ქონდეს, არ ყავდეს ჯარი.
ნეიტრალურობა არ ნიშნავს იმას, რომ შენ არ იყო აქტიური პოლიტიკის გამტარებელი, ხო? ანუ ეს მომენტები როგორ შეიძლება გამოვიყენოთ, ამაზე უნდა ვეფიქროთ, თორე გარანტიები ეს ცალკე არ არსებობს, ვერც ვერავინ ვერ მოგცემს. შენ თვითონ უნდა შექმნეს გარანტიები. ეს გარანტიები იქნება, იმიტომ რომ თურქეთს, ირანს, რუსეთს არ სურს, რომ ბალანსი იყოს დარღვეული, იმიტომ რომ მათი ინტერესები ერთმანეთს არ ემთხვევა. მათი ინტერესები ერთმანეთთან დაპირისპირებულია. იმიტომ რომ რეალურად ისინი ბუნებრივად დაპირისპირებულები არიან ერთმანეთთან, არა მარტო კავკასიის რეგიონში, არამედ უფრო ფართო რეგიონშიც კი. ასე რომ მათი ინტერესების დაბალანსება გამოიწვევს მთლიან კავკასიაში ინტერესების დაბალანსებას. თუ სწორად წარმართავთ, იმიტომ რომ რომელიმე ერთის გაძლიერება მეორის დასუსტებას იწვევს. აქედან გამომდინარე ბალანსი სწორედ ამაზე უნდა იყოს აგებული. და ასეთი ტიპის ნეიტრალიტეტზეა საუბარი და არა იმაზე, რომ ასე ვთქვათ, ახლა ჩვენი მეზობლები არ არიან შვეიცარიაში, რომ არიან ისეთი მეზობლებიო. ნუ ჩვენი მეზობლებიც სწორედაც რომ ამ დაპირისპირების ფონზე, ერთმანეთთან შეუთავსებლობის ფონზე უნდა გადავაქციოთ მათი თანაარსებობა, იმიტომ რომ ბუნებრივად ვერ განვითარდება საომარ მდგომარეობაში განვითარება არ არსებობს. ანუ მოთხოვნაც და მოცემულობაც იმისი, რომ განვითარდეთ, არის ის, რომ ბალანსი შევინარჩუნოთ. ანუ რეალურად ასეთი ტიპის ნეიტრალიზაცია საუბარი და ალბათ ამის გაკეთება ვფიქრობ, რომ ძალიანაც შესაძლებელია, თუ სწორად წარმართავთ და სწორ პოლიტიკას, ასე ვთქვათ, შევქმნით პოლიტიკურ კურსს, შევქმნით ჩვენს მეზობლებთან. ბატონო გოჩა, მადლობა, რომ დღევანდელი ჩემი გადაცემა სტუმარი იყავი და დაგვითმეთ დრო. მე ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო გადაცემა თავისუფალი ეთერი. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა შემარია.